Ძვირფასო ტელემაყურებლობა, ჩვენ ისევ ეთერში ვართ, საზოგადოებრივ ანალიტიკურ გადაცემა ერთობიდან ერთ ცოლოვნებამდე და მე მიხეილ ანდღულაძე წარმოადგენს შემდეგ რუბრიკას, რომელსაც სამართლიანობის ფრონტი ჰქვია. მაგრამ ამასთან ერთად მე მინდა დიდი მწუხარება გამოხატო იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვერ მოვახდინეთ ტექნიკური ხარვეზების გამო ის დანაპირები კლიპის გაშვება ჩვენი მარნეულის ოლქში საარჩევნო ცნობიერების გაღრმავებასთან დაკავშირებული გადაღებული, მაგრამ აუცილებლად გაძლევთ პირობას, რომ ეს წუნი გამოსწორდება თუ არა ჩვენი ტელევიზია და მე სხვათაშორის არ მომეცა შესაძლებლობა არ მიმელოცა ამ ტელევიზიისთვის ახალი ბრენდირებული სახელი, სამეფო არხი დაერქვა ამ ტელევიზიას და სამეფო არხის ეთერში ეს კლიპი აუცილებლად იქნება გაშვებული და თქვენს წინაშე წარმოდგენილი. მაშასე ეთერშია ერთობიდან ერთცულოვნებამდე რუბრიკით სამართლიანობის ფრონტი. ამ რუბრიკაში ჩვენ გვექნება საუბარი იმ უსამართლობაზე, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში და რაც ექვემდებარება გამოსწორებას და სამართლიანობის დამკვიდრებას ამ მიმართულებით. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ეთერში გვეყოლება გამოცდილი კვალიფიციური იურისტები და ადვოკატები, რომლებიც ძირეულად იცნობენ ყველა ნიუანს და ყველა კონკრეტულ ხარბეს ამ საქმეებში და შესაბამისად კონკრეტული მაგალითებითაც გვამცნობენ ყოველი უსამართლობის შესახებ. დღეს ჩვენ სტუდიაში სტუმრად არის ბატონი გიორგი ჟორჟოლიანი, ადამიანი მართლა ლეგენდა, თუ შეიძლება ასე ითქვას. მე მისი ბიოგრაფიის გაცნობისას მოკლედ აღფრთოვანებას ვეღარ მალავდი. ის იყო ყოფილი სამხედრო პროკურორი, ის არის ასევე ჟურნალისტი, არის იურისტი და მე მინდა გითხრათ დიდი აღფრთოვანებით, როცა გავეცანი მის ლექსებს, უბადლო პოეტიც. მოგესალმებით ბატონ გიორგი. პირველად მაქვს მე პატივი თქვენი სტუმრობის და გეთელი იყოს თქვენი მობზანება ჩვენს გადაცემაში. ღმერთმა გაგიმარჯოთ, უფალი თქვენ. როგორც გაეცანით ალბათ ინფორმაციას და შესაბამისად მინდა კიდევ გაცნობოთ, რომ ჩვენი ეს რუბრიკა ეხება იმ საზოგადოების იმ ნაწილის, ესე ვთქვათ, რაღაც ცოტა გამოკეთებას დავარქმევდი მე იმ თვალსაზრისით, როდესაც ადამიანს გავაგებინებთ, სად არის ძაღლის თავი დამარხული და რაში იმალება ეს უსამართლობა და როგორ შეიძლება ამ უსამართლობის სამართლიანობად ქცევა. აი ამასთან დაკავშირებით მე მინდა თქვენ გაგესაუბროთ და პირველ რიგში როგორც იურიც, როგორც ადვოკატს კითხოთ დღევანდელი, ესე ვთქვათ, თქვენი გადასახედიდან, თქვენი საადვოკატო პრაქტიკიდან გამომდინარე, თქვენთვის ყველაზე მეტად საპროტესტოდ, თუ შეიძლება ასე ითქვას, რა უსამართლობა ითვლება, რაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი საზოგადოების მხრიდან და შესაბამისად მერე უკვე საკანონმდებლო ცვლილებების დონეზე ჩვენი საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინებით ყველა იმ უწყებებისა თუ შემოქმედებების ჩათვლით, რასაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოება. ბატონო მიხეილ, პირველ რიგში შესწორებას შევიტან, არა უსამართლობაზე ნუ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ სამართლიანობის თვით არსი გულისხმობს, როდესაც იდგმება უკვე ნაბიჯი მისი სრულყოფისაკენ და დახვეწისაკენ, იქ უკვე უსამართლობაზე საუბარი არ შეიძლება. იქ შეიძლება არსებობდეს სეგმენტები ხარვეზებისა, რომლებიც საზოგადოებაში და საზოგადოების გარკვეულ წევრებში აღიქმება როგორც უსამართლობა. საერთოდ სამართალი ისეთი ფენომენია, რომელსაც ორი დაპირისპირებული მხარე ყავს და ყოველთვის ამ დაპირისპირებაში ერთი იმარჯვებს. არ შეიძლება ორთავე გამარჯვებული იყოს და ყოველთვის მეორე მხარეს უჩნდება განცდა რომ მას უსამართლოდ მოეყვნენ. ახლა თქვენ რაზეც აკეთებთ აქცენტს, მე ზუსტად იქ მიმყავს ჩემი საუბარი და აი მინდა ზუსტად იქ მივიდე, იმიტომ აქ საუბარი არის და მთლიანი შინაარსი არის სამართლიანი სასამართლოს საფუძვლები, სამართლიანი სამართალი, თვითონ სამართალი რას წარმოადგენს და როგორ უნდა გავიგოთ. სამართალი მაშინ, როდესაც ის მოკლებულია აღსრულების მექანიზმს, ყოველთვის ჩანს როგორც ძალიან
არ ვიცი, არ მინდა ესეთი სიტყვა ვიხმარო, უსამართლობა და ასე შემდგომ, მაგრამ უკვე აჩენს იმ განცდას, რომ სამართალი ვერ ზეიმობს, მიუხედავად სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა. მოიყვან ძალიან ცნობილ მაგალითს, რომელიცაც საქართველოს ძალიან ბევრი მოქალაქე და არამ საქართველოს, არამედ საქართველოში ჩამოსული ძალიან ბევრი უცხოელი ინვესტორიც და მომწოდებელიც შეტაკებია პირდაპირ. აი მე მქონდა თქვათ ერთ-ერთ მაგალითს მოიყვან ძალიან ბევრი მაგალითიდან, ბულგარეთილი მომწოდებლობის საქმე, რომელმაც საქართველოში მოაწოდეს ერთ-ერთ ორგანიზაციას, ფირმას, შესაბამისი მათ მიერ დაკვეთილი ელექტრომოწყობილობა მიიღო ფირმამ, ეს ჩაატარა სამუშაოები ასე შემდგომ, მაგრამ მომწოდებელს თანხა არ გადაუხადა. შესაბამისად დადგა დღის წესრიგში თანხის მოთხოვნისა, ჩატარდა სასამართლო პროცესი, გამოიწერა საახსრულებო ფურცელი და საახსრულებო წარმოების პროცესში აღმასრულებელი მიდის იმ დასკვნამდე, რომ იმ ორგანიზაციას, რომელსაც დაავალა სასამართლომ შესაბამისი თანხის ზარალის ანაზღაურება, უცხოელი ორგანიზაცია ყავს ხელოვნებაში, ვერ სრულდება. რატომ არ სრულდება? პირველი ის, რომ ორგანიზაციას არ გააჩნია რავითარი აქტივები. ანუ კრედიტორ ორგანიზაცია. დიახ, რომლის წინააღმდეგაც მიმდინარეობდა საახსრულებო წარმოება. მეორე შემთხვევა მქონდა, ორგანიზაცია შპს გააუქმეს ანალოგიურ სიტუაციაშიც, ანალოგიურად საახსრულებო ფურცელი ამოწერილი, შექმნეს ახალი, სამართალმემკვიდრე არ არის, ორგანიზაციის დაფუძნებას ძალიან მიზერული თანხები ჭირდება შპს-ს და ისევ ანალოგიური სიტუაცია. და ეს გრძელდება. ეს მარტო ანუ ბედით მაყურებელს რომ უფრო კარგად აუხსნათ და გავაგებინოთ რას ეხება საუბარი. ეს არის შეზღუდული საზოგადოების შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოებაზე, ანუ შპს-ებზე საუბარი, რომლებსაც სამოქალაქო სამართლის მიხედვით ვალდებულება ეკისრებათ მხოლოდ თავისი ქონებით, ანუ თავისი აქტივებით, შპს-ს აქტივებით. და თუ შპს-ს აქტივებზე არაფერი არ არის რიცხული, შესაბამისად მას ვერანაირი პასუხისგებლობა არ არის. დიახ, გადახდის უნარო და კიდევ მეორეც. აი გააუქმეს ერთი, შექმნეს ახალი. სამართალმემკვიდრეობას გადატანა არ მოხდა და ასე შემდგომ ძალიან ბევრი ესეთი. და აქ არსებობს ძალიან მარტივი გამოსავალი. ახლა იურისტები, სამართალმცოდნეები, როდესაც ვიკრიბებით, ძალიან ხშირად ხდება ამ თემებზე საუბარი და ახლაც ძალიან მიკვირს, როდესაც საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში, პარლამენტში, რომელიც უფლება მოსილია ანალოგიურ საკითხებზე იმსჯელოს, და ძალიან ბევრი დავა მოგვარდებოდა საქართველოში, შიკ სახელმწიფოში, ძალიან ბევრი ადამიანის საქმეც გადაწყდებოდა და მთავარი რაც არის, აი როგორც ადვოკატი პირდაპირ ვაცხადებ, სასამართლოებიც განიტვირთებოდა ზედმეტი ტვირთისაგან. და ბიზნეს წარმოება განვითარდებოდა. რა თქმა უნდა, და ხელი შეეწყობოდა ეკონომიკის წინსვლას, აყვავებას, ბიზნესის განვითარებას და ასე შემდეგ. სულ ერთადერთი წინადადება არის შესატანი წესდებაში, რომელიც ეხება შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოებას. სადაც წერია, რომ შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოება და არა მარტო ის, სხვა შესაბამისი და ასე შემდგომ, სხვებიც. აბა ესენი პასუხისგებელი არიან კრედიტორების წინაშე თავისი ქონებით და უნდა დაემატოს სულ რამდენიმე სიტყვა, რომ ეს ველი განთავისუფლდეს, სასამართლოს განთავისუფლდება ძალიან ბევრი ესეთი ანალოგიური დავებისაგან და უნდა დაემატოს. ეს ჩემი აზრია, შეიძლება ამაზე სხვა მოტივაციები გააჩნდეს, მაგრამ და ასევე ამ ორგანიზაციის გადახდის უნარობის შემთხვევაში პასუხისმგებლები ხდებიან ამ
შპს-ს თუ სხვადასხვას და ფუძნებლები პირადი ქონებით. ზუსტად ეს ერთი წინადადება დასამატებელი. ძალიან უბრალოდ ახლა შეიძლება თქვენ დამისვათ საკითხი, რომ შედარებას მოვახდენ. ინდ მეწარმე ხომ? ასხვებსგებელი არის თავისი პირადი ქონება. თავისი პირადი ქონება. ახლა სხვა მეკითხვას. შეზღუდული საზოგადოების თუ სხვა და სხვა, ნუ ჩვენ შპს-ზე ვისაუბრთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში. შპს-ს მიერ მიღებული მოგებით ვის არგებლობს? ვინ იღებს? დამფუძნებლები. დამფუძნებლები. ვინ ინაწილებს? დამფუძნებლები. ვინ ნიშნავს დირექტორს? დამფუძნებლები. ვინ ეწება კონტროლს შპს-ს საქმიანობაზე? ის სამართლიანად დირექტორი ანხორციელებს თუ არა თავის უფლებებს და მიმართულებებს და ყველა? დამფუძნებელი. რატომ უნდა გახდეს დამფუძნებელი მოექცეს გვერდზე და მხოლოდ შპს-მ იურიდიულმა პირმა აგოს პასუხი თავისი ქონებით, რომლის ქონების განკარგავი მფლობელი და ყველაფერი ამ შემთხვევაში არის მისი დამფუძნებელი. დამფუძნებელი. მე რაზე ვსაუბრობ? თუ შეიძლება ჩაგერთებით. კი ბატონო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი დავაა დღეს ესე ვთქვა შემოდებული თაროზე, აი ზუსტად აი ამ პრობლემის გამო, რომ იმ კრედიტორ შპს-ს არ გააჩნია აქტივები, რომლითაც უნდა დაიფაროს ეს კრედიტი. ან საკრედიტო დავალიანება. აქედან გამომდინარე, ხელები დაიბანეს ყველა დამფუძნებლებმა, შესაბამისად მასზე პასუხისგებლობა აღარ წელდება და ზარალდება ბიზნესი, ზარალდება დებიტორი, ანუ ის კრედიტორი ვინც არის? ხო, ვინც არის ის ორგანიზაცია, რომელსაც მიმართაც კრედიტი გააჩნია ამ შეფესე. საკრედიტო დავალიანება. მაგრამ საქმე რა შეიძლება, ეხლა ეს მე კიდევ ერთ მაგალითს მოვიყენებ. ახლა სიახლეა ჩემთვისაც, იმიტომ რომ მე ამას ხვეწ ეს ნოუ-ჰაუ არ არის. უბრალოდ მე ძალიან მიყვრს, იმიტომ რომ საქართველოს პარლამენტში, საკანონმდებლო ორგანოში ძალიან გამოცდილი იურისტები და სამართალმცოდნეები არიან, რომლებისთვისაც ეს საკითხი ცნობილია და არაფერი არ ჭირდება ამ საკანონმდებლო. ძალიან მარტივ მეორე მაგალითს მოვიყვან. არ მინდა ეხლა ამ ფირმის, სამედიცინო ფირმის დასახელება და არც დავასახელებ. ხო, უბრალოდ ერთ-ერთ ბათუმელ ქალბატონს, ახალგაზრდა ქალბატონს ჩაუტარდა ოპერაცია, რომლის შედეგადაც მან მიიღო მნიშვნელოვანი ზიანი ჯანმრთელობის, შეწყვიტა პედაგოგიური საქმიანობა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ და დაიწყო სასამართლო დავა. 2012 წლიდან ეს სასამართლო დავა მიმდინარეობდა 2017 წლის ჩათვლით. პირველი ინსტანციის, მეორე ინსტანციის, მესამე ინსტანციის სასამართლოებში, ანუ საქალაქო თბილისის საქალაქო სასამართლოში, შემდგომ სააპელაციო სასამართლოში და უზენაესმა მიაკუთვნა ამ ქალბატონს შესაბამისი დაუნიშნა ანაზღაურება, აბსოლუტურად ყველაფერი, მაგრამ როდესაც ამოიწერა საახსრულებლო ფურცელი და მივიდა საახსრულებლო ბიუროში, საახსრულებლიდან ვიღებთ ესეც, რომ აღნიშნულ ფირმას, რომელმაც ჩაატარა სამედიცინო ფირმამ, რომელმაც ჩაატარა ეს ოპერაცია და დაფიქსირდა სამედიცინო შეცდომა, აღარ უწარმოებია თავისი საქმიანობა 2013 წლის შემდგომ. კი ბატონებო, არ უწარმოებია, მაგრამ 2014-ში, 15-ში, 16-ში, 17-ში, ყველა ინსტანციის სასამართლოში აღნიშნული ორგანიზაციის იურისტი შესაბამისი გაცემული რწმუნებულების საფუძველზე იღებდა სასამართლო პროცესებში მონაწილეობას. ანუ ხარემ, აღნიშნულმა ხარემ შეცდომაში შეიყვანა, ესე იგი გამოდის სასამართლო, ხო? ესე დასაშვებია, ესე თითქოს. ნუ, ჩემთვის ეს ნონსენსია, მეთქი ვიძახი ეხლა და შეტანილი გვაქვს პროკურატურაში შევიტანეთ. ანუ გიორგი, გამოცემულობით განაცხადდა საასრულებლომ, რომ არ უწარმოებია. არ, იმათმა წარმოადგინეს, იმათმა წარმოადგინეს 2012 წელს გაცემული, არ მინდა შევცდე 2013 წელს გაცემული ცნობა, რომ ხო, აღებული შემოსავლების სამსახურიდან, რომ მაგრამ ბატონებო, ბატონო მიხელ, ძალიან მარტივია. სამედიცინო მომსახურებას თავისი ძალიან მძიმე ისინი გააჩნია, ლიცენზირების საკითხები გააჩნია, მათ შორის
მათ შორის სამედიცინო ტექნიკის, სამედიცინო პერსონალის და ესენი თუ არ არსებობს, სამედიცინო დაწესებულება ვერ აწარმოებს თავის საქმიანობას. მაგრამ აი ეს დღესაც ფუნქციონირებს. იმის შემდგომ იქ შეიქმნა ერთი შეპესე, შემდგომ შეიქმნა მეორე შეპესე. საკმაოდ ცნობილია, ამჯერად მე თავს ვიკავებ. ჩვენ მივმართეთ პროკურატურას. ვიგებით იმ პირველ თემას, ანუ ის არის მთავარი. მთავარი ის არის, დიახი, იქ რომ იყოს, იქ რომ იყოს. ამ სამედიცინო შეცდომაშიც თუნდაც რომ იყოს, რომ შპს-ს და თუ შპს აღარ ფუნქციონირებს, ის დამფუძნებლები, რომლებიც ამ შეპესეს თუ სხვადასხვა კომენდანტური თუ ასე შემდგომ და ასე შემდგომ იურიდიული პირის დამფუძნებელი. ანუ ჩვენ დროში ძალიან ვიწურებით და მინდა აუცილებლად პატარა ესე ვთქვათ რეზუმირება გავუკეთოთ ამ ჩვენ დღევანდელ ნოუ-ჰაუს კი არა და ამ ინფორმაციას, რომელიც მართლა სერიოზული ინფორმაცია მინდა დაგიდასტუროთ, იმიტომ რომ მე როგორც პროფესიით აუდიტი ხშირად შევხვედრილ ვარ ასეთ ვითარებას, როდესაც თვითონ საგადასახადო ვალდებულებებიც კი დაუფარავი რჩება ზუსტად აქედან გამომდინარე. დაყადაღებული ანგარიშები და ფაქტიურ შპს-ს ანგარიშები დაყადაღებულია, აქტივები არ გააჩნია და ბიუჯეტის დავალიანება უზარმაზარი ენ რაოდენობის ბიუჯეტში არ მიმდინარეობს. ეს ძალიან სერიოზული დასაფიქრებელი თემაა და ამასთან დაკავშირებით მე მინდა ჩვენს მაყურებელსაც ვთხოვო, შეგვიხმიანეთ თქვენი შეხედულებები, გაგვაცანით. როგორც მოგახსენეთ, ჩვენი გადაცემა აუცილებლად აიტვირთება YouTube-ზეც, აუცილებლად აიტვირთება ჩვენს Facebook გვერდზე კოალიცია ერთსულოვნება, მოძებნეთ ქართულად და ასევე ჩვენ ძალიან გვეხმარება და მხარს დაგვიჭერს ინტერნეტ ჟურნალი VDG, ანუ შეგიძლიათ ასე V და IDEA დაიმახსოვროთ, V და IDEA ჯე მოძებნოთ ესეთი ინტერნეტ პორტალი და მასზეც იქნება ჩვენი გადაცემები და შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ თქვენი შეხედულებები გაგვაცნოთ. შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ ჩაერთოთ და პირდაპირ ეთერშიც კი მიიღოთ მონაწილეობა შემდგომ გადაცემებში. ჩვენ ჩავრთავთ უკვე სატელეფონო ზარებს და მოგცემთ შესაძლებლობას თქვენი მოსაზრებები, თქვენი შეხედულებები პირდაპირ ეთერში გაგვაცნოთ და ჩაერთოთ ჩვენს პოლემიკაში. ამდენად მე ბატონ გიორგის შინაარსის გამეორებას ორი სიტყვით მოვახდენ, იმასთან დაკავშირებით, რომ განვითარდეს ბიზნესის კულტურა. შესაბამისად შეპესე იქნება თუ ნებისმიერი ფირმა დაფუძნდეს მხოლოდ კეთილშობილური და პასუხისმგებლობის განცდებიდან გამომდინარე. ღირს ამ თემაზე დაფიქრება და გარკვეული პასუხისმგებლობის გამკაცრება იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა მოქმედება იყოს გათვლილი პასუხისმგებლობაზე დაყრდნობით. და ეს მომენტი გაპარულია შეპსეს წესდებების ჩამოყალიბებაში. ამაში გეთანხმებით ბატონ გიორგი, დიდი მადლობა ასეთი მნიშვნელოვანი საინტერესო იდეის მოწოდებისათვის. მაშ ასე, ჩვენი დღევანდელი რუბრიკა სამართლიანობის ფრონტი ამით ამოიწურა. ჩვენ კიდევ არაერთ საინტერესო თემებზე გვექნება საუბარი მომავალში. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ნოვაცია. ხალხის აზრის რუბრიკაში იქნება სახელოვანი მამულიშვილი აკადემიკოსი ბატონი ელიზბარ ჯაველიძე და ჩვენი ქვეყნის კოლორიტებში იქნება სიუჟეტი ბატონი ელგუჯა ბურდულზე, ჩვენ საყვარელ მსახიობზე. მინდა გთხოვოთ დარჩეთ ჩვენთან ერთად და უყუროთ ამ საინტერესო რეპორტაჟებს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ჩვენ კი დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე საზოგადოებრივ ანალიტიკური გადაცემის წამყვანი და ავტორი მიხეილ ანდღულაძე გემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ.